מה שעשה, חפכו, ארוויץ, היה גולדספלד, את גם נביט, סאוץ הרית, גיאריס, שאלה באס, מייס, יסבול, עוד רואים את ההיסטוריה, הוא להירס, ופגלוב דני סאבי פה, שמרת הרחס, הזן, חרסדה, היה דה גולדספלד, את גם נביט, ארווה זה ידב, די, עשת כל דק, ולבו לי אדמי, אני יודע, והם קודי ערב ניסם בו, ואתה יצחות שמעת, תנדה, רמת, תסנה בה, איקו, היי, רציק, פשיני, אניס, אנרגטיקה, גדה וידם, תלך זה, העסק גדה וידה, אז עזרס, עס, גנץ חובת, עס, ריסחווה, תלך זה, דה, העס, הכויה, או אסימטריה, שוין גן, סבשו את הפרוקורטור, אמרי, דה, העס, מהר יצירה, מרת פלירו, מרת, דידי, אמבוי, מופת, דה, שם, סתום לבי, מין, דה, גגצנות, נו, גגצנות, רב, חבר, בטו, ואחתק, בגריר, שביל, דה, בטו, ניאגו, חוי, ‫שיקח לבן, שם יסתום רבי, ‫זיס אדמייני ביאריאן, ‫איכו אסתי מוסה מרטלר, ‫נינו צ'אלי זה וינמה, ‫דה מב פיקרופ, ארוויצי, ‫את זן, אס אריסקו, ‫רצח לפרוקורטור הזה, ‫דייס, הוא הקפיד, ‫בתרוג אדבה, מוסה מרטלר, ‫זה זה, אס נינו צ'אלי זה, ‫גאי די מחסורת חלפה, ‫אס אריס, איס אדמייני, ‫איין ביצ'י, מרפל ירגעק את זה, ‫אנטי קונסטיטוציבי דה אוקנון, ‫עתי תראה, ‫אם השקרצרשית שעשו עדה, ‫ממידה, אז מרתה מדלי הרבית, ‫דאגי פיקסירות רואה, ‫תוכן היסטוריציז מידה, ‫תוכן היא גם זה לא בא, ‫מרתה מסבזיה, ‫איך תרדגי צוצור מידם, ‫מרתה גמירולה, דיג'ק תיקטה, ‫צורת, תוכן חד חד שם מפיר ולסתום רבי, ‫אגר קובזי מלודה בדה. ‫מרתה מחרפסות, תוכן, ‫זה הקונסטיטוציה שהייתה, ‫אין דם, אמרו לי, ‫תרד רזק, עד הצטבה, ‫אז תוכן פרוטסטי, ‫אם הוא צנאו רובה זה דם. ‫מתחרית, את כל הספיקרות, ‫הביצי לו איקמיטינג זה, ‫התחווית דם, ‫רגנץ דבי גגדה, ‫רגנץ רובה דה, ‫סייר תמטרס לא גורא פסט. ‫אורי וז גיטפוב תתרס. ადამიანების ცხოვრების ყველა ასპექტი ვლინდება. კიდე აი ამ ბავშვების საქმესთან დაკავშირებით იქნება ეს უძიმესი ტრაგედია თუ ვთქვათ ჩვენ შემთხვევაში 10 დღე ჩვენთვის არ არის ტრაგედია. მაგრამ უსამართლობის დონეზე, უსამართლობის თვალსაზრისით ეს არის ერთი და იგივე სისტემის მიერ ნამოქმედარი სხვადასხვა გამოვლინებები თუ რამდენად ახლა გასაგებია რომ მე ბევრად უფრო მეტად შემთხვევა თქვა გული ისეთ შემთხვევაში რაც აგერთქო ჩვენს მეზობლად ხდება ვიდრე პოლიციის მუნდირის შებღალვის გამო გამოტანილ სასჯელზე რომ სასჯელზე რომელშიც სასამართლო საერთოდ არ ფიგურირებდა და ანუ დღევანდელი ეს შემთხვევაც ვფიქრობ რომ ანალოგიური პრობლემიდან არის ამოსული ხო როგორ შეიძლება ამდენი ხთვის განმავლობაში პროკურატურა იძიებდეს საქმეს რომელსაც ყავს უამრავი მოწმე და სასამართლომ დღეს ანუ ვერ გაარკვია თურმე ვინ არის მკვლელი არავინ ხო ანუ ეს ყველა კომპონენტში ჩემი აზრით არის ძალიან დიდი პრობლემა რომელიც ვლინდება და ნებისმიერ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი ამას ხედავს რაც ხდება ამ ქვეყანაში სამართლის თვალსაზრისით მე ხა იაგოს ჯობია რომ იაგომ გააკეთოს ამაზე უფრო დეტალურად როგორც როგორც ამ საქმის ბევრად უფრო ღრმად უცხოდ იაგო გისმეთ იაგო დრომა ცოტა აი მართა აღმაშფოთებელი აი მე ხა პრინციპში ყველა ადარებს აი ამ იმას გერგლიანის საქმეს აი ხა ნუ ვინც იდგა იქაო და დასაწყის ხა მე მახსოვს 151 კაცი დავთვალეთ მამე იყო ქაშვეთის ეკლესიის უკანა ეზოში ვიდექი და სამთრები გვეჭირა ხალს და აი ეცეთ რა არის ეს უარესია რაც მოხდა ეცეთ და მათა გაოცებული ვარ როგორ არ შეეშინდა ამ ხელისუფლებას გინდა ბიზნეს და გინდა სხვებსაც რომ გადაეფანენ ეს სოზარს უბარი რა არის ამისთანა რომ მაგის ბიზაშვილის გამო ამ ოჯახს ამწარებენ და საქართველოს ამზა ყველა мама არის გამწარებული აი ამ დღეებში და ეს შენი შეფასება იყო რა მოისალმებით პირველ რიგში მეც მადლობას უღმეს მადლობას გეტყვით იმ ხარდაჭერისთვის რომელიც გამოიჩინეთ მაშინ როცა ჩვენ ციხეში ვიგეკით ხარა შეხება დღევანდელ სიტუაციას, დღევანდელ სიტუაციაში დღეს გვაქვს ესეთი სიტუაცია. ადამიანი მოკლეს 6 თვის წინ. ესრებოდა დაახლოებით 100 ადამიანი თუ რა ვიცი 50 ამ შემთხვევაში. და დღეს მამამ, დღესაც კი 6 თვის მერეც კი არ იცის ვინ არის მკვლელი. ეს იმ დროს, როდესაც ჩვენ სასამართლოში გვაქვს დანაშაულის გახსნის თუ პროკურატურის მიერ მოგების სტატისტიკა უზარმაზარია, ანუ რა ვიცი, შეიძლება იყოს 90%-ზე მეტი.
ჩვენ ყოფილვართ სასამართლო პროცესებზე, როდესაც ადამიანებს ასამართლებდნენ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. პირადად მე და ბატონი ვახტანგიც რა თქმა უნდა სხვა შემთხვევით, ანუ არა სისხლსამართლის წესით, მაგრამ არამედ ადმინისტრაციული წესით მოსამართლემ პირდაპირ გამოშვა ციხეში, იმიტომ რომ ასე უნდოდა სისტემას. ჩვენ ვიცით პროკურატურის მიერ ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე ფაქტობრივად ციხეში ჩაგდებული ხალხი. ვიცით ხალხი, რომელმაც ჩაუდეს ადამიანებს და გარეთ დადიან, ანუ ეს ვიცით. ანუ პროკურატურას და სასამართლოს ურთიერთობაში არავის ეჭვი არ ეპარება იმაში, რომ თუ პროკურატურას უნდა ადამიანი ჩაჯდება ციხეში. ანუ ამაში ეჭვი შეტანა, მგონი, არის გამორიცხული, ჩვენ თუ ოდნავ ვაკვირდებით მაინც სიტუაციას. მაგრამ ეს შემთხვევა გახდა გამონაკლისი. პროკურატურამ თქვა, რომ მან ვერ ჩასვა ადამიანი ციხეში, იქიდან გამომდინარე, რომ მტკიცებულებები ვერ შეაგროვა. რაც მე მიჩენს ეჭვს იმისას, რომ საქართველოს პროკურატურას არ უნდოდა არავის დაჭერა ამ დანაშაულის გამო. და რადგანაც არ უნდოდა ამისთვის მოიფიქრეს, შეიძლება იმის გამო, რომ ვერ დაადგინეს მართლა რომელი იყო დანაშაული, იმიტომ რომ პროკურატურა არის ატროფირებული. ჩვენს პროკურატურას ბოლო რამდენიმე წელი, მე მგონი საერთოდ არასდროს არ დაჭირვებიათ კვალიფიციურ სასამართლოში გამოსვლა, მომზადება, იმიტომ რომ არ ჭირდებოდათ. სასამართლო მაინც მათი იყო, იმას აკეთებდა, რასაც ეტყოდნენ. იაგო, წამებს ვითვლი. ეხლა გავუკეთებია ივანიშვილის განცხადება. მართა გაბრაზდები, რომ წაგაკითხა. აბა, ერთი აბზაცი აქებს შოთაძის. ამიტომ შესულ საწინააღმდეგოს ამბობ. ანეს ბიძინა ივანიშვილი არაადეკვატურია და რეალობას ვერ აღიქვამს. ამ ქვეყანა არის თავდაღირა და რა. ანუ აი არ მინდა რა, ხა პიროვნულ შეურაცხყოფაზე გადავიდე და რა დროის ისენი, აი მე რო წაგაკითხა, აი გაგისკდება გული, რომ უპატეოსთესე კაცია შოთაძე და არ დასადა. რა დასადა? 6 თვე ჰქონდა საქმე და 1200 თანამშრომელი ყავს. რა უნდა დამსახვის ორ კვირაში გამოძიებას? ნუ ავიცი რა, რაღაც საშინელი განცხადებაა და შენ ხო ამბობ და ყველაც ხდება, რომ ფაქტიურად ვიღაც სუბელიანეს გამოჭიანურდებოდა, რომ ეგება გულზღიზე გადასულიყო და რაღაცა, ნუ ეს შეთქულება, ეს კვირკვლიანზე უარეს საქმეა და ამიც, ნუ ჯობდა ეს გაცხადება ამ ივანიშვილს არ გაეკეთებინა. არის ივანიშვილმა რა განცხადება? აი წაიგითი აგრე ისაო აღდა გულზე შემოგეყრება. შოთაძის ქებარი და ხოტბა და იბზოდა და იწვა. ანუ რა ვიზამ, ფაქტია რომ ჩვენ გვაქვს ესეთ სიტუაცია, სადაც არც პროკურატურას ხალხი არ ეგუება, არ შეეგუება, არ შენი პარტია შეეგუება, არავინ არ შეეგუება იცი ამას. ამას ვერ ხედავ, ვერც ბიზინა ხედავს და ვერც ის უბედური რა უნდა ამ პარლამენტს ქუთაისშინო, აი საცოდაობა პროვინციალიზმის ჭერია, რომ ქუთაისშია საქართველოს პარლამენტი. იარონ, ეხლა აგერ მოასწრონ ეგება. ის რეალურად დღეს ხელისუფლება იცვლება და თუ ვერ ახდება ბიზინა ძან ცდება რა. შოთაძე შემდეგ იქ არავინ არ დაждდება და ყერს არ დაგიკრავს და არავის იმას არ აყვება დაკოლზე და აი დღეს იცვლება, აი მენტალობა უნდა შეიცვალოს, იცი ამ ხელისუფლებებში და პარლამენტის გადაყვება ამას, აი პარლამენტის დათხოვნა უნდა მივა საქმე. სერიოზული რევოლუცია მოდის. ეს არის ერევნის რევოლუციის გაგრძელება, ეს არ არის შემთხვევით. რა ვიცი, აი იაგო, არა ვარ მე ემოციური, აი უბრალოდ გავბრაზდია ხა ამ იმაზე რა. ახლა გულშულდა სენტიმენტალური. აი პატიოსნება არ არის საკმარისი ბატონო დავით. ხო, პატიოსნები ძალიან უნდა ყავდეს, გასოთა ის უნდა ყავდეს და რა დროის ისა შოთაძის პატიოსნების რა არის აქ აღწერილი სწორი, რა პატიოსნებაზეა? აი ხა არ მინდა იცი საუბარი, ხა მაპატია რა. ეს პროკურატურა იყო აი რაღაცა ის საშინელება რა, აი ურჩხულის მანქანა იყო მეტი არაფერი. კამასუტრას ეცევიან მოსამართლეებთან. ის თქვენი ის ვიღაცა ჭილაზე როა, ვიღაცა ნინო, ის იყო პროკურატურის პოლიციის ბზანებით ის იყო ერთგული. ეს აი ეს ერთ-ერთი დათხოვნის მანქანა ეს პროკურატურა. არა, სისტემა არის ერთიანის ნამდვილში, პროკურატურაც სამართალდამცავის სისტემას და სასამართლოს ერთიანად მოქმედებს ყველა სიტუაციაში, იგი გაგახსენებს წინა იმაზე შემთხვევა კი დამთავრდა ვითომ ესე მშვიდობიანად, მაგრამ ანუ რამოდენიმე კვირის წინ მუხტი, რომელიც იყო ადამიანებში, რომელმაც იგივე სისტემა, ზუსტად იგივე სისტემა, უბრალოდ ქალაქის ცენტრში ეს ღიად გატყიპა. ამის გამო იყო ის უზარმაზარი პროტესტი. მიუხედავად იმისა, როგორ დაიშალა ეს მუხტი, ხო არსად არ გამქრალა. იგივე ადამიანებმა ზუსტად იციან რა პრობლემები აქვთ და რო არ შეუძლიათ სისტემასთან მარტო დარჩენა. არა თუ ჩვეულებრივი რიგით ადამიანებს არ შეუძლიათ, სადაც ჩვენ ვიცნობთ, თქვენ კრემედია გვიცნობთ,
ასე თუ ისე ხარს გუჭერენ ადამიანები და თუ ჩვენთან მიმართებაში ასეთი რამის გაკეთება შეიძლება ესეთ ელემენტალურ რამეზე თუ შეიძლება რომ მამას რომელიც ახალგაზრდა კაცია რაღაც არც საუბარი ეშლება და რაღაც ასეთი რამე გაუკეთო თან ისეთ ფაქტზე რომელი ფაქტის თემა საქართველოს მიწის მე ვფიქრობ რომ საბოლოო ჯამში ეს პოლიტიკური არასტაბილურობის გამომწვევია და ახლა პოლიტიკური ის კაცი ხო იძახდა პირას რომ მას რა მიგდებს პროკურატურა ბიჭინა ივანიშვილი აქებს პროკურატურას არა მე არ მესმის ახლა ეს რაშუაში ეს რაშუაში ახლა ვიღაცა კაცი რომელიც სისტემაში რომელსაც თქვა იაგო ახასიათებს ისე როგორც ახასიათებს ის დასაშლელი აგურაგურ ეს შენობა და საერთოდ ახლიდან არის საერთოდ თელიანად ეს ხეთვი ირაკლი ისა ვახტანგ და იაგო იუსტიციის საბჭო სასწრაფოდ არის დასათხოვე და მე თვითონ ვიგინავ, მე ბევრი დაკითხვაზე უნდა გავუშვა. იუსტიციის საბჭო შედეგია, რომ ეს ჭილაძესნაირი მოისენი არარაობები, რომ ოჯახის მამებს რომ უშვებენ ციხეში. კარგი რა, ის ვახტანგ, ეხლა ერთი თაობისა ვარ, იცი, საშინელება, რომ ხა თქვენ პოლიტიკური ისა ხართ რა, სახეები და მოთამაშეები ხართ პოლიტიკურ სივრცეში. როგორ შეიძლება აი ესეთი იდიოტობა გაუბედო ადამიანს, რომ წინააღმდეგობა თუ არ დამორჩილება თუ რა სისულელე მოიგონა ამ ქალმა პოლიციის ჩაწვეთებით. ის პოლიციელის დასაჭერია, ვინც ეს სრულჩვენება მისცა თქვენზე. ის მარის საზისგრობა კი არა. სისინამდვილეში ხა 6 ადამიანმა მიცა ჩვეულებრივი სრულჩვენება, ისე რომ არანაირი განცდა არ ქონიათ, რომ შეიძლება და ამის გამო რაიმე საფრთხე დამოკრებოდათ. ეხლა ამ საქმეზე, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, წარმოიდგინეთ რამდენიც სრულჩვენებაა მიცემული ამ პროცესის განმავლობაში, იმიტომ რომ ისე თუ გადაწყდა, როგორც გადაწყდა, ეს ხო შეუძლებელი ფაქტია, რომ ადამიანი გარდაცვლილია, ხო? ფაქტია, რომ ამ გარდაცვალებას უამრავი ადამიანი შეესწრო, დარწმუნებული ვარ, ყველანი ისინი დაიკითხებოდნენ სასამართლოზე. ანუ რა დონის პრობლემასთან გვაქვს საქმე? პრობლემა არის უზარმაზარი ადამიანებსაც არ ჯერათ არაფრის, მათ შეუძლიათ, რომ ყოველგვარი, ასე ვთქვათ, სიფრთხილის გარეშე მიცენ სრულჩვენებები, იმიტომ რომ ასე შეთანხმებული პროკურატურასთან და შეიძლება სასამართლოს ამ შემთხვევაში ვერ ვეხები, იმიტომ რომ სასამართლომ რაღაც ზუსტადაც ცოტა განსხვავებული გადაწყვეტილება, ისეთი გადაწყვეტილება გამოიტანა, რომელიც საერთოდ გაუგებარსხდის სიტუაციას. მართლა ორი ვარიანტი შეიძლება იყოს, ხო? ერთი ვარიანტი შეიძლება იყოს, რომ იმდენად არაკომპეტენტურები და არაკვალიფიციურები არიან, რომ მართლა არ შეუძლიათ რაიმე ინფორმაციის შეგროვება და სასამართლომდე მიტანა, და მეორე ამბავია, რომ მართლაც რასაც თქვენ ამბობთ, ხა მე ვერავის ვერ დავადებ, იმიტომ რომ წარმოდგენა არ მაქვს ვისინათსავია, ვინ კრიშავს და ასე შემდეგ, მაგრამ პროკურატურის თანამშრომელი რო ხოთელმა საქართველოს ხო იცის. მე ვხედავთ იმისა, რომ წავიდა პროკურატურიდან, ახლა მეგობრები ხო არ გაუქრნენ ამის გამო, რომ რაღაც სამსახურში დილით აღარ მივიდა, ხო? შესაბამისად დიდი ეჭვჩნდება, რომ იმის გამო პროკურატურის თანამშრომელია პროკურატურამ ასე სპეციალურად იმუშავა. ეხლა რა მოლოდინი უნდა გქონდეს ხალხს? ხვალე რო ანალოგიური უბედურება ვინმე ჩვენთანაც დაემართოს, ვინმეს გვექნება იმის იმედი, რომ რაიმე სამართლიანობის მიღწევა ამ სისტემის პირობებში შეიძლება. თუ ბიძინა ივანიშვილთან ყანაში სასამართლო როგორი სამართლებსო აგერ SMS-ი მოვიდა და მადო ბაბა, ის მე მაინც მინდა ისეთ იაგო უფრო ის არის, მე ვთვლირობ იაგო უფრო ახალგაზრული ენერგიით რადიკალურად შეაფასებს იმას, რაც ახლა ხდება და შენი აზრი მაინტერესებს ისა იაგო. ეს ხალხი არ არის ამშველები, გამოაცხადეს. მე მგონი სიმართლე ერევნის რევოლუცია და გაგრძელდა აქ. შენი აზრით მე არ მიყვარს ყველა რევოლუციები, ამიტომ მე მინდა რომ ყველაფერი გავაკეთოთ ისე რომ რევოლუციები არ მივიღოთ, ანუ მშვიდობიანად ვიყოთ ეს მირჩევნია, მაგრამ ზოგადად არსებობს ქვეყანაში უწყება, ძალოვანი უწყებები, რომელსაც ადამიანებს ეშინიათ. ფაქტია რომ საქართველოს პროკურატურა ყოველთვის იყო საშიში. მით უმეტეს ოცად სასამართლო გვაქვს ასეთი ნებისმიერ შინაგან საქმეთა სამინისტრო პატრული ნებისმიერი უწყება ხდება საშიში ავტომატურად. და საქართველოს მოსამართლეებს სამწუხაროდ ეს არ ესმით. მათ საერთოდ გააზრებული არ აქვთ საკუთარი მოვალეობა, რისთვის გვჭირდება მოსამართლე როგორც ასეთი. და ამწუთას იცით რა სიტუაცია მივიღეთ ბატონ დავით. პროკურატურა და სასამართლო არის საკუთარი ერთმანეთთან ურთიერთობის, ერთმანეთთან სიყვარულით საგან დაკავშირებდათ იმის მძევლები. საქართველოში ყველამ ვიცით, რომ პროკურატურას თუ უნდა და კაცი ჭერდნენ. ამ შემთხვევაში ესე არ გამოვიდა და არავის არ ჯერა, რომ ეს საქმე შეიძლება საერთოდ არის. ჩვენ ხო 100%-ით არ ვიცით, ის მიბზას უველიან თუ ვიღაც ამ საქმეში არის თუ არა, მაგრამ ვიცით, რომ პროკურატურა, რომელიც ყველას იჭერს, მაშინაც კი როცა მტკიცებულება არ არსებობს, ამ კაცს არ იჭერს, ამიტომ დადგა ხო დღესასწრიფში ეს ყველაფერი. კი, აღარ ხო საერთოდ ერთი რაღაცა უნდა გავიაზროთ, რომ იმ პროკურატურას, რომელიც ჩვენ დღეს ყავს, ანუ
არაფერი ხო არ რაღაც ახალის არცხია ეს ხო იყო ის პროკურატურა რომელიც არსებობდა წინა ხელისუფლების დროს ის წინა ხელისუფლების დროს რო იყო ის პროკურატურა მიუხედავად იმისა რომ სხვა ხალხი შეიცვალა შინაარსობრივად ხო იგივე პროკურატურა იყო რომელიც შევარნაძის დროს იყო შევარნაძის პროკურატურა ხო თავისი შინაარსით იგივე იყო რაც კომუნისტების დროს იყო ანუ მე ნახევრად ხუმრობით ვამბობ ხოლმე რომ ესეთი საარჩევნო დაპირებება უნდა გქონდეს რომ აი პროკურატურა შენ ვარ აქა ეგ პროკურატურა შენ უნდა დავანგრიოთ და იქ რაღაცა სხვა რამე პარტია ვაშენო და რაღაცა ძველმოდური შენობა გეთახმებით. არა, ძველმოდურობაზე სიმბოლოა უსამართლობა. უსამართლობის სიმბოლო არის და სიმბოლო არის იმის, რომ ადამიანებს ეშინოდეთ მათ მიერ დაქირავებული სხვა ადამიანების. პროკურატურაში პროკურატურის ეშინიათ პატიოსან ადამიანებსაც. შეიძლება ეს ჯანმრთელი იყოს. არა, ხო, საშინელი. ანუ მოსამართლის იმედი არ აქვს, არავის. ბატონავით, ხო წარმოგიგენიათ რა საშინელება, როცა მოსამართლის იმედი არ აქვს. როდესაც ჩემი მარტო ვიღაცებთან, სისტემასთან ვიღაცებთან და მოსამართლე შენიანი არ არის, არავისიანი არ უნდა იყოს წესი და არ შენიანი, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში იცი რომ იმას იზამს, რასაც სისტემა უბრძანებს. როგორც, რა ვიცი, აი მე გამონაკლისების პოვნა გაგვიჭირდება ჩვენ თორე სისტემის და მოსამართლების სინქრონს რა უდგას ეს ყველაზე ეგეთია. კეთახმები აქვს ეს ვალერი გელბახიანს აქვს 46 საქმე. და მაგან მითხრა, ყველა მოსამართლეს ვიცნობო, ყველა რაიონის სასამართლოს საქმეებს 30% არისო, აი რაღაცნაირად ეს შინაგანი რწმენით და დანარჩენი ყველანიო რასაც ეთქვიან იმას. ძალიან მისტიკაცი ყოფილა. მე ამჯერაა. სხვათაშორის დაემთხვა იმ გამოკითხვას 25% აქვს სასამართლოს რეიტინგი. თითქმის დაემთხვა, იცი? ეს საშინელება რო 200 კაციდან მხოლოდ 3-ი, ანუ 60 კაცი არის. ეს რა ქვია, ვინც თან არის სამოქალაქო საქმეებზე? კი, მეც ეგონამეთ, რომ სამოქალაქო საქმეებზე იქნება, თორე სადაც სისტემა და მოსამართლე ერთად მუშაობს, მან დარწმუნებული ვარ, რომ ეგ 30% არავითარ შემთხვევაში არ იქნება. აი, სათანადო გატების ვაციეს არაფერს არ ნიშნავსო, ნიშნავს. შემდეგ იქ ვინც დაждდება, მე მგონია, გო ვეღარ გაბედავს უსიტყვოდ იდიოტური ბრძანება. აი, ჩვენ ბატონ დავით, სანამ გვექნება პროკურატურა ისეთი, როგორიც გვაქვს, როდესაც თავარი პროკურორი არის ყველაფერი პროკურატურაში, სტაჟიორსაც კი ეგნიშნავს. აი, როდესაც პროკურატურა მართლმსაჯულებაში გადაინაცვლებს და არ აღმასრულებელს, აი მაშინ რაღაცა დაალაგდება. მე რა ვიცი, მართა გამიხარდა მწყდება უბრალოდ გული ახლა ესეც ექსტრემალური სიტუაცია დამიჯერეთ ერევნის რევოლუცია დაწყებული საქართველოში და შეიძლება დღეს მთავრობას გადადგეს და პარლამენტის მიყვეს ზედა. მადლობა რომ გესტუმრეთ, მართლა ცოტა დრო მჩება რეკლამაზე უნდა გავიდეთ. რეკლამის შემდგომ გუბასანი კიდე გვეყოლება სწორად და კიდევ ერთხელ გიფიქსირებთ. გაგამარჯვებინოთ ნეტავიებს საკონსტიტუციოში, მაგრამ აი ეს მაინც ვერ გავიგებ. საკონსტიტუციოს თავმჯდომარეს რას თუნდო და 180,000 ლარიანი მანქანა. რა ისეთი ძვირფასი გვამი ახანი, ძვირფასი ისა უკანალი რომ მასეთი ძვირი მანქანი თიაროს მე არ ვიცი რა. ძალიან ცუდია საკონსტიტუციო სასამართლოსაც აი ეგეთი იდიოტური მიდგომა ბიუჯეტის ფულზე. მადლობა თქვენ, მადლობა.